ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე სამედიცინო მიღწევებზე, თანამედროვე ტექნოლოგიებზე და ძალიან ბევრი დაავადება, რომელიც განუკურნებლად ითვლებოდა, დღეს უკვე ჩაბარდა მათი ნაწილი ისტორია, ძალიან ბევრზე წინ წავიდა მედიცინა და მათი დროებით შეცერება და პრევენცია ხდება, თუმცა არსებობს ერთი საფრთხე, რომელსაც ჩუმის სიკვდილი ქვია, რომელსაც ხანდახან ექიმების შეცდომას უწოდებენ ხოლმე ამ თემაზე, მედიცინის შეცდომას, ამ თემაზე ჩვენ ნუცა მამულაშვილთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს, რომელიც ახლა ჩვენთან სტუდიაში იმყოფება, ნუცა დღემშვიდობის მოგესალმებით. მოგესალმები ნიკოლოზ, მივესალმები იმედის დღის მაყურებელს. ჩვენი ახლობლებისგან, ნაცნობებისგან თუ უბრალოდ სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული პოსტებიდან ძალიან ხშირად გვესმის სხვადასხვა ისტორიები არასწორი დიაგნოზის, არასწორი კვლევისა თუ სამედიცინო დასკვნის შესახებ. თუმცა რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, იმის და მიუხედავად რომ ეს საკმაოდ აქტუალურია ეს თემა დღეს საქართველოში, არსებობს სხვადასხვა მსოფლიო სტატისტიკები. მაგალითად, ჯონ ჰოპკინსის სასწავლო ჰოსპიტალის მიერ ჩატარებული კვლევებით, ოფიციალური მონაცემებით 250,000 ადამიანი ამერიკის შეერთებულ შტატებში სამედიცინო შეცდომის მიზეზით იღუპება. რაც იმას ნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში სამედიცინო შეცდომები არის სიკვდილიანობის მესამე წამყვანი მიზეზი გულსისხლძარღვთა დაავადებებისა და კიბოს შემდეგ. ჩვენ არ ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ექიმების დაუდევრობაზე და ასე ვთქვათ ფატალურ შედეგებზე, მინდა რომ ის ძირითადი მიზეზები მიმოვიხილო, რამაც შეიძლება ასე ვთქვათ გამოიწვიოს სამედიცინო შეცდომა და შეიძლება ერთი დეტალი ძალიან მძიმე შედეგის მომტანი გახდეს. მინდა რომ სწორედ აი კვლევის მიხედვით წარმოგიდგინოთ ეს ძირითადი მიზეზები. პირველი ეს გახლავთ კომუნიკაციის პრობლემები. ამ შემთხვევაში კომუნიკაციის პრობლემები არ ეხება მხოლოდ ექიმსა და პაციენტს შორის კომუნიკაციას და ურთიერთობას, პრობლემა მოიცავს მთლიან ჯანდაცვის სისტემას და ყველა რგოლს. შეიძლება იყოს კლინიკასა და სადაზღვეოს შორის არასწორი კომუნიკაცია, ოჯახის ექიმსა და კონკრეტული დარგის სპეციალისტს შორის. თუ რამდენიმე სხვადასხვა თქვათ ექიმის ჩართულობა და ერთმანეთთან თანამშრომლობა არ იქნება, შესაძლოა დაგვიანდეს მკურნალობა ან დაგვიანდეს გადაუდებელი ოპერაცია, რამაც შესაძლოა გამოიწვიოს სავალალო შედეგი და შეცდომების რისკი, რა თქმა უნდა, გაიზრდება. მეორე ეს არის სამედიცინო პერსონალის განათლება. საქართველოში სამწუხაროდ დღესდღეობით არ არსებობს სამედიცინო პერსონალის უწყვეტი განათლების სისტემა, რაც საკმაოდ პრობლემურია. საერთაშორისო სტანდარტებით და ოფიციალური მონაცემებით ექიმი და ნებისმიერი სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი დღეში 5-10 სამედიცინო პუბლიკაციას უნდა ეცნობოდეს იმისთვის, რომ პროგრესს არ ჩამორჩეს და ასე ვთქვათ ფეხი აუწყოს იმ ცვლილებებს, რომლებიც ამ სფეროში მუდმივად მიმდინარეობს. თუმცა ალბათ დამეთანხმებით, რომ გადატვირთული გრაფიკის და რეჟიმიდან გამომდინარე, საქართველოში ექიმებს ეს ძალიან გაუჭირდებათ, ამიტომ განათლების სიმცირე უკვე აღარ ვსაუბრობთ იმ ექიმებზე, რომლებსაც უბრალოდ არ აქვთ სათანადო განათლება თავიანთ დარგში, რა თქმა უნდა, დასვამენ არასწორ დიაგნოზს. მესამე ადამიანური ფაქტორი. ჩვენ არ ვსაუბრობთ მხოლოდ ექიმების შეცდომებზე და სამედიცინო, ასე ვთქვათ, არასწორი დიაგნოზები არ არის მხოლოდ ექიმების ბრალეულობით გამოწვეული. შესაძლოა პაციენტმა თავად განაცხადოს უარი მკურნალობაზე. ან ვერ გაიგოს, თქვათ, დანიშნულებაში სწორად მედიკამენტის დასახელება, ან თვითნებურად შეცვალოს და დალიოს სულ სხვა წამალი. შეიძლება თუნდაც ანტიბიოტიკები ჰქონდეს დანიშნული და მათ თვითნებურად შეწყვიტოს ამის მიღება. ეს ყველაფერი უკავშირდება უკვე პაციენტებს და მათ შეცდომებს, რადგან ძალიან ხშირად პაციენტებს თავად არ აქვთ ინფორმაციის ნაკლებობის გამო გააზრებული საკუთარი დიაგნოზი. ასევე უნდა ვისაუბროთ გადატვირთულ გრაფიკზე და ჩვენს ეთერში არაერთხელ გვისაუბრია, თუნდაც ექთნების შრომის პირობებზე საქართველოში, როგორც ვიცით, 11 პაციენტს ემსახურება ერთი ექთანი. ამ დროს, რა თქმა უნდა, დაბალი ანაზღაურების გამო დემოტივირებული და გადაღლილი პერსონალი შესაძლოა იყოს, ასე ვთქვათ, შესაძლოა პერსონალმა დაუშვას შეცდომა, სულ სხვა პაციენტს შესაძლოა საერთოდ სხვა აბი დაალევინოს, თუნდაც ლაბორატორიაში დააგვიანოს ანალიზის მიტანა და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ ექთნებს არ ეხება, ჩვენ ვსაუბრობთ ზოგადად სამედიცინო პერსონალის გადატვირთულ გრაფიკზე. ასევე ბოლოს მინდა აღვნიშნო ადმინისტრაციული შეცდომები და ტექნიკური ხარვეზები. ადმინისტრაციული შეცდომები მოიცავს ნებისმიერ დეტალს, მაგალითად, შეიძლება ბეჭედი არ ჰქონდეს, ასე ვთქვათ, ფორმა, შესაძლოა პაციენტის სახელი და გვარი შეეშალოს რომელიმე, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციაში მომუშავე ადამიანს. ეს ყველაფერი დაკავშირებულია ასევე იმასთან, რომ დღევანდელ ეპოქაში, ასე ვთქვათ, ინტერნეტით ანალიზების გაგზავნა უკვე საკმაოდ აქტუალური გახდა და თუ სხვა პასუხი მიუვა, ჩვენ რა თქმა უნდა შესაბამისად მკურნალი ექიმი არასწორ დიაგნოზს დასვამს და რა თქმა უნდა მივიღებთ ძალიან ცუდ შედეგს. და ბოლოს ტექნიკური ხარვეზები, ეს გახლავთ ლაბორატორიული დანადგარები, ასე ვთქვათ, იგივე სხვადასხვა კვლევებს რითიც ატარებენ, ეკოსკოპიური და ასე შემდეგ, რენტგენის აპარატები, რა დროსაც შესაძლოა
თვითონ ტექნიკური ხარვეზიდან გამომდინარე გაიპაროს, ასე ვთქვათ, ცდომილება, თუნდაც მოძველებული აპარატურის გამო, რომელსაც მუდმივად სჭირდება შემოწმება, მათ აქვთ კონკრეტული ვადები და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ამერიკის შეერთებული შტატების სტატისტიკაზე ვისაუბრეთ თავში და ჩვენ არ გვაქვს საქართველოში მსგავსი სტატისტიკა, არ ითვლება, ასე ვთქვათ, ყოველწლიურად რამდენი სამედიცინო შეცდომა ხდება, არ არის ოფიციალურად აღრიცხული, თუმცა აი ამ სტატისტიკის საპირწონედ ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ საქართველოს სტატისტიკა თუ რამდენ ექიმს დაეკისრა პროფესიული პასუხისმგებლობა. მაგალითად 2019 წელს ეს გახლავთ მხოლოდ 5 თვის მონაცემები. 147 ექიმს დაეკისრა პროფესიული პასუხისმგებლობა, 2018 წელს 342 ექიმს, 2017 წელს 300 ექიმს. რაც ნიშნავს, რომ მათ შეუჩერდათ ლიცენზია ჩამოერთვათ, სერტიფიკატი მიეცათ, წერილობითი გაფრთხილება და ასე შემდეგ. აუცილებლად უნდა ავღნიშნო აქვე, რომ სამედიცინო შეცდომების უმეტესობა, უბრალოდ სამედიცინო სფეროში, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი როლი, ანუ 70% აქვს ლაბორატორიულ დიაგნოსტიკას, ასე რომ შესაძლოა ლაბორატორიულ დიაგნოსტიკაში მომხდარი შეცდომებით იყოს განპირობებული არასწორი დიაგნოზი. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ვესაუბრეთ ექიმს, რომლის ინტერვიუც შეგვიძლია რომ ახლა მოვისმინოთ. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ერთი ანალიზით, ერთი ტესტის, ერთჯერადი გაკეთების შედეგად მივიღოთ დასკვნა. თქვენ არასწორ ინფორმაციას მისცემთ მკურნალ ექიმს, შესაბამისად არასწორი დიაგნოზი დაისმება, არასწორი მკურნალობა და დაზრალდება პაციენტი. ერთადერთი გამოსავალი ეს არის განათლება, როგორც ექიმების, ასევე ლაბორატორიაში მომუშავე პიროვნებების და მეორე აუცილებელია ყველა ლაბორატორია ჩართული იყოს გარე ხარისხის კონტროლში. ეს ხარისხის კონტროლი ნიშნავს, რომ თქვენს მიერ გაკეთებული ანალიზი შეესაბამება საერთაშორისო მონაცემებს, საერთაშორისო მიღებული სტანდარტებს. ექიმისგან ჩვენ გავიგეთ, რომ არ შეიძლება დავსვათ ერთი ასე ვთქვათ, ანალიზით დიაგნოზი და არ შეიძლება რომ დაიწყოს მკურნალობა. სწორედ ამ თემაზე, როდესაც მე ვმუშაობდი, მოგწერა ერთმა ადამიანმა სოციალურ ქსელში, მას სამჯერ ჰქონდა არასწორი ლაბორატორიული, ასე ვთქვათ, პასუხი, სამედიცინო დასკვნაში ჰქონდა სამჯერ არასწორი დიაგნოზი და ერთ-ერთი ანალიზი მან მოგვაწოდა, სამწუხაროდ ვერ მოახერხა, ასე ვთქვათ, ჩაწერა. ნანიკო, შეგიძლია რომ შენ თავადაც ნახო, ორსულობის დროს ჩატარებული შარდის ანალიზი ამ შემთხვევაში საუბარი, მას აღმოაჩნდა ოქროსფერი სტაფილოკოკი, რაც იმას ნიშნავდა, რომ მას უნდა დაეწყო ანტიბიოტიკოთერაპია, რაც ორსულობაში ალბათ ყველამ იცის, რომ ძალიან საშიშია. ხო, მაგრამ ყველაზე ცინიკური ის არის, რომ სწორედ 48 საათის შემდეგ ანალიზი განმეორებით არის ჩატარებული და მას არაფერი არ აღმოაჩნდა. ანუ შეიძლება 48 საათით ადრე პაციენტს უბრალოდ დაეწყო ის მკურნალობა, რითიც სამომავლოდ დაღუპავდა ნაყოფსაც და თვითონაც. შეიძლება არ ყოფილიყო, ვთქვათ, ესეთი საგანგაშო, რა თქმა უნდა, ზოგიერთ შემთხვევაში საჭიროა ანტიბიოტიკები, მაგრამ რა თქმა უნდა, ესეთი შემთხვევა დალევა, რა თქმა უნდა, უმიზეზოდ დალევა იქნება. ჩემი გარშემო ძალიან ბევრს ქონია ესეთი შემთხვევა, რომ აი გადაიმეორა ის ანალიზი და შემდეგ აღარ აღმოჩნდა და ამ დროში კი სანამ გაიმეორებ შეიძლება მართლა ან ოპერაცია გაიკეთო, ან უკეთეს შემთხვევაში დალევა. აი ეკა თუნდაც ჩვენი რესპონდენტების შემთხვევაში, რომლებმაც ასე ვთქვათ, ისაუბრეს ღიად კამერასთან და მადლობა მინდა მათ გადაუხადო და სწორედ მსგავსი შემთხვევები და ისტორიები გაიხსენეს ჩვენთან, მათ გადაამოწმეს თავიანთი ლაბორატორიული კვლევები თუ სხვა სამედიცინო დასკვნები და შეგვიძლია ვნახოთ ახლა ეს სიუჟეტი. ნახოთ. მამაჩემის 40 არ იყო გასული, რომ დამისვეს იგივე დიაგნოზი. შეიძლება 29 წლის გიორგი ბენაშვილმა კლინიკას ლიმფური ჯირკვლების გადიდებისა და ტკივილის გამო მიმართა. ონკოლოგმა ჩატარებული ანალიზებისა და კვლევების დამაკმაყოფილებელი პასუხების მიუხედავად, მას სიმსივნის დიაგნოზი დაუსვა და კვანძის ამოსაღებად სასწრაფო ოპერაცია დანიშნა. დაინიშნა ოპერაცია, მივედი დათქმულ დროს. ამ დროს ჩემი მკურნალი ექიმი გაუშვეს კონფერენციაზე და გადამებარა სხვა ქირურგმა და სხვა ქირურგმა სანამ ოპერაციაზე შევალთო, მოდი ეხოსკოპია გავაკეთოთ. მითხრა, რომ დღეს ოპერაცია არ გაკეთდება. სამივე კვანძი იმდენად არის საძილე არტერიაზე შეხორცებული, რომ ერთი შრეც არ არის ფიზიკურად ლანცეტი გაეტიოს და იყო ფაქტობრივად 50-50-ზე. შეიძლება ამოიჭრათ ეს კვანძი და საძილე არტერიის დაზიანებული იყო, რომ დარჩენილიყავი მაგიდაზე. საბოლოოდ გიორგი ბენაშვილი არა ონკოლოგის, არამედ სტომატოლოგის პაციენტი აღმოჩნდა, რასაც მკურნალი ექიმიც გვიდასტურებს.
აღმოჩნდა, რომ სიბზნის კბილი მაქვს დაჩირქებული იმ დონეზე, რომ გარდა კისერზე გამოვლენილი ჯირკულის კვანძებისა, ამ დროს იღლიაშიც იყო ეს კვანძი. შესაბამისად, გამიკეთდა სიბზნის კბილზე ოპერაცია დაახლოებით 4-5 დღეში, როგორც ეხლა მაგალითად არ მეტყობა არაფერი, მაშინაც დამიდგა უკვე ის შედეგი. შევიკრიბეთ მეგობრები და მეგობრებმა პრობლემით მომართა. მივიჩნიე, რომ ის იყო ჩემი პაციენტი. გამოვიკრიეთ, გამოვიკითხეთ და ნამდვილად იყო პერიკორონარიტი, გართულებული ფაზა, ჩაუტარდა მერვე კბილის ექსტრაქცია. ონკოლოგიური პაციენტი ნამდვილად არ იყო და ნამდვილად იყო ჩვენი პაციენტი. ეს არის დიაგნოზი, მოკლედ ბადურის გახლეჩები. მცდარი დიაგნოზის მსხვერპლი გახდა 23 წლის მარია მინსკირველიც, რომელიც ოფთალმოლოგთან მხედველობის პრობლემებით მივიდა. თუმცა ექიმის მიერ დანიშნულმა თვალის ვარჯიშებმა მისი მდგომარეობა გაუმჯობესების ნაცვლად დაამძიმა და სავალალო შედეგამდე მიიყვანა. მარცხენა თვალში პირველად მქონდა -1.5, მარჯვენა მქონდა 100%-იანი მხედველობით. ვარჯიშების შემდგომ უკვე გადმოვიდა -3.5 მარცხენა თვალზე და -1.5 მარჯვენაზე. იქედან გამომდინარე, რომ ვარჯიშებმა დამღალა და გაუარესდა ჩემი მხედველობა, წავედი სხვა ექიმთან. კლინიკაში, სადაც ვარჯიშები ჩავიტარე, იქ მისული ვიყავი, თუნდაც იმაზე, რომ ისტორიას რატო არ მატანთ. 100%-ით ვიცი, ფაქტია უბრალოდ, რომ არ მატანენ, იმიტომ რომ ის გამიკეთეს, რაც შემთთვის არ უნდა გაეკეთებინათ. ამის შემდეგ რეკომენდაციით სხვა კლინიკაში მისულს საკმაოდ ძვირადღირებული თვალის წვეთები დაუნიშნეს, თუმცა მორიგი მკურნალობაც უშედეგო აღმოჩნდა. მესამე ცდაზე მესამე ექიმთან მისულს კი უკვე ლაზერული ოპერაცია შესთავაზეს. გამიკეთეს ლაზერი, რომელსაც უნდა აღმოეპხვრა ბადურის ჩამოშლის საფრთხე. რეალურად არ გამიქრო ეს საფრთხე, იმიტომ რომ შავი წერტილები არის მოკლედ, რომელიც მიანიშნებს ბადურის ჩამოშლას და მარცხენა თვალიდან გადმომივიდა მარჯვენა თვალზე. ზუსტი დიაგნოზი დღემდე არ იცის. 23 წლის გოგოს ჯანმრთელობის მდგომარეობა კი წლებთან ერთად უარესდება და შესაძლოა მხედველობა საერთოდ დაკარგოს. მარიამმა უკვე ექიმებში სიარული შეწყვიტა და მრავალწლიანი არასწორი მკურნალობის გამო საკუთარ ოცნებაზე უარის თქმა მოუწია. ზოგადად ხვალის ეს ცხოვრებაში ერთი კარი რო იკეტება, მეორე იხსნება ხოლმე და ჩემ შემთხვევაში ყველა დაკეტეს, იმიტომ რომ მხედველობის გაუარესების გამო სამაგისტრო პროგრამაზე ვერ ჩავაბარე. პირდაპირ მითხრა ექიმმა, რომ შენთვის კითხვა არ შეიძლება და ჩემთვის ცხოვრების დანგრევას უდრიდა მაგალითად ეგ, რომ სამაგისტრო პროგრამაზე ვერ გავედი და მომიწია რაღაცებზე უარის თქმა. როდესაც პირველად მივიყვანე ენდოკრინოლოგთან, დაგვაბარა მან ფარისებრი ეხოსკოპია და სისხლის ანალიზებში TSH და FT4, გავაკეთეთ ყველაფერი მიუტანეთ. ყველაფერი არის იდეალურად ნორმის ფარგლებში და უცბად ექიმი მიწერს დანიშნულ მკურნალობაში. ნახეთ, ეუთიროქსი 50 მილიგრამი, ეს არის ჰორმონი, ხო? მარიამისგან განსხვავებით ნინო ჟვანიას 6 წლის შვილი არასწორ მკურნალობას ორჯერ შემთხვევით გადაურჩა. სწორედ იმის გამო, რომ სისხლის ანალიზში ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დარღვევა არ აღინიშნებოდა, ექიმის დანიშნულებაში ნინოს ეჭვი შეეპარა. ბავშვს გამოწერილი მედიკამენტი არ დაალევინა და სხვა ენდოკრინოლოგთან მიყვანა გადაწყვიტა. იმდენად დავფრთხი ამ ჰორმონების გამო, რომ უკვე დავიწყე გაკითხვა, რომ ვინ არის კარგი ექიმი, იმასთან მივიდეთ, რომელმაც სიმართლე გითხრათ ამ ანალიზებს, ეხოსკოპიას, ექიმის დანიშნულებას, ყველაფერს ერთად რო შეხედა, თავში ხელი შემოირყა, ვაიმე ოიძახა და რა თქმა უნდა ეს ჰორმონი მაშინ მან მოგვიხსნა. რამდენიმე თვის შემდეგ პროფილაქტიკის მიზნით ხელმეორედ აღებულ ანალიზში ნორმაზე მაღალი TSH ფიქსირდება. ამჯერად ეჭვის სისხლის ანალიზის სისწორეში მკურნალ ექიმს შეეპარა. 6 თვის მერე განმეორებით ვიზიტზე, რომ უბრალოდ ბავშვი მყავდეს კონტროლზე, ვიკეთებ სისხლის ანალიზს და არის კატასტროფული მაჩვენებელი. მაგრამ გადავამოწმეთ ეს ანალიზი, აი ნახავთ თქვენს ეს ორი ანალიზი მაქვს, ერთი კვირის შუალედით გაკეთებული, აბსოლუტურად ისე ყველაფერი ნორმაშია. აი ნახე, TSH 6.21, TSH 2.4. ეს არ არის ანუ პატარა ცდომილებაზე ლაპარაკი, აქ შეიძლება და საკმაოდ დიდი დოზებით ჰორმონალური ჩარევა უკვე დაწყებულიყო. მაქსიმე ახლა 2 წლის არის. მაშინ, როდესაც მარიამ ზულიაშვილი მასზე ორსულად იყო, რიგით გამოკვლევებზე პოლიკლინიკაში მისულს უთხრეს, რომ რეზუს უარყოფითი სისხლის ჯგუფი ჰქონდა და იმუნოგლობულინის ნემსები დაუნიშნეს. მე ცოტა ის გამოვთქვი ეჭვი, იმიტომ რომ მახსოვდა, რომ მაქვს მეორე დადებითი. კლინიკაში ექიმებმა რა თქმა უნდა თავი ძალიან შეურაცხყოფილად იგრძნეს. ძალიან ბევრი ხვეწნამუდარის შემდეგ გამიკეთეს მეორე ტესტი, ანალიზი და მართლაც აღმოჩნდა მეორე დადებითი. პირველივე პასუხის შემდეგ რომ გამეკეთებინა ეს ნემსები, ალბათ მუცელი მომეშლებოდა.
რამდენად ხშირად ისმევა არასწორი დიაგნოზი, ან რამდენად ხშირია ლაბორატორიული შეცდომები. ამის შესახებ საქართველოში ოფიციალური სტატისტიკა არ არსებობს. ამიტომ ადამიანები ისევ საკუთარი ინტუიციისა და ხელმეორე კვლევების იმედად რჩებიან, რაც საკმაოდ დიდ ხარჯებს უკავშირდება. რესპონდენტების მიერ მოყოლილი შემთხვევების, ასე ვთქვათ, შემთხვევების შესაძლოა ნებისმიერი მათგანი ძალიან მძიმედ დასრულებული იყო, თუმცა ჩვენ აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ არ გამოუკვეთავთ მხოლოდ ექიმის ბრალეულობას და არ არის, ვთქვათ, ეს მხოლოდ ექიმის პრობლემა. ანუ სისტემა უნდა იყოს რეალურად გამჭვირვალე და ეს უკვე საერთაშორისო კვლევებით დასტურდება, რომ როდესაც ხდება სამედიცინო დაწესებულებაში შეცდომა, ამ შეცდომას სპეციალურად შემდგარი კონსილიუმი განიხილავს. თუნდაც ჩვენს შემთხვევაში, ჩვენს მიერ ჩაწერილი რესპონდენტებიდან არც ერთმა მათგანმა არ შეატყობინა შემდეგ უკვე ამ შეცდომის შესახებ. არც იმ კონკრეტულ ექიმს, არც ლაბორატორიას, ასე რომ ფაქტი რეალურად უბრალოდ მიიმალა, ასე ვთქვათ. უნდა მოხდეს ამ ფაქტების გამოაშკარავება იმისთვის, რომ შესაბამისად მოხდეს პრევენცია და შემდგარი ეს მარტივი მეც არის ერთ-ერთი პაციენტი, რომელიც ძალიან დამაზარალა ექიმმა. მე ვაპირებდი ჩივილს, მაგრამ იქ შეცვლილი იყო თავიდან ბოლომდე ჩვენება. და რაც შეეხება გადამოწმებას ანალიზების, ხშირ შემთხვევაში, როდესაც რაღაცა გიჭირდა, ექიმი გეუბნება, რომ შენი ანალიზის მიხედვით ჩვენ ახლა ოპერაცია უნდა გაიკეთო, შენ მინდობილი ხარ იმ ადამიანზე და არც დრო გაქვს, არც იმის ფუფუნება, რომ წახვიდე და ხელმეორედ სხვა საანალიზი გაიკეთო ხელმეორედ. ასე რომ არც ჩვენ ვარ დამნაშავეები და არც ექიმები. თუნდაც სადაზღვევოს შემთხვევაში ხო ერთ კვლევას გიფინანსებს, რა თქმა უნდა, ამის ხარჯები არავის აქვს, რომ მეორედ გადაამოწმოს. ამიტომ გადამოწმება არ არის გამოსავალი. გამოსავალი არის იმაში, რომ სისტემა იყოს გამჭვირვალე, უფრო დალაგებული, იყოს სწორი კომუნიკაცია. და ყველა პაციენტმაც, ექიმაც და ასე შემდეგ. ყველაზე რთულ დღეშია, იმიტომ რომ როდესაც გეუბნებია რაღაც არასასიამოვნო ინფორმაცია შენ ჯანმრთელობის შესახებ, ძალიან ძნელია იქ უკვე მე რაღაცა მობილიზება და სხვაგან გადამოწმებაზე და ფინანსური, ხო? ამიტომ რაღაცა სისტემა უნდა იყოს და ჩვენ არ გამოვდივართ ახლა ეთერში ექიმების წინააღმდეგ, რასაკვირველია ჩვენ მათ პროფესიონალებს დიდ პატივს უბრალოდ თვითონაც ადამიანები არიან და ყველამ ერთად უნდა ვეცადოთ რომ რაღაც სისტემა დარეგულირდეს. და პირველ რიგში ადამიანებმა თუნდაც ამ სიუჟეტის მომზადების დროს მე 15-მდე ადამიანმა უარი მითხრა ღიად საუბარზე. ამიტომ აუცილებელია რომ ამაზე ხმამაღლა ვისაუბროთ, თუნდაც იმ ექიმმა თავად აღიაროს თავისი შეცდომა და იმუშაოს აი ამ გამოსწორებაზე. ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი. ჩემმა ექიმმა ბოდიშიც კი არ მომიხადა იმ საზარელი ოპერაციის შემდეგ, მაგრამ არ აუშავს ნაპატიები მაქვს.